ახლება მოყვება ამბავს, სადაც თესლი ხალხი აწევს ღრამ მთას. ქვირილასთან გაეწელა ნაბოზარი ძმას, არ ეგონა თუ აწევდა ჯიმი დედის ტყვნას. ხო ამბობდნენ ნაბოზარო დაანებე თავიო, დავასველე შენი გოგო და ამშვიდე თავიო. ახ გეგონა მასივ შენი ფარი, აღმოჩნდი მტრების ის ახალი საბუდარი. ძმაკაცობას ხალხი აქვე ძახით ოჯახს, შენ კიდე პატარა ბავშვივით არ აღებ კარს. ხო და მოგითხრნავთ ბიჭო ჩვენ კარგი სწრაფს, როგორც გიგამ თქვა მოგითხრნავთ დედის ტრაქს. ტვინი მოტყნესო ამოდიან დღესო, ამათ ეგონათ ჩვენ მასაც აგვაქცევსო და პუერ შმორები წაიღებენ ყლესო. ტყუვით ბიძია თორე და გაჭერინე. AK 47 შუბლზე გადევს ახალ მშვიდი თვალებზეა მეკრან ვინტი ტვინი მეუბნება მიდი მიდი გაუღრიდე შობლი შეასრულე ერთხელ თუ თქვი რატო გარდადევს ეგ შმორი მოკალი ეგ არასწორ. ნუ და მივხვდი წარმოადგენ ოლს მივხვდი აქვე ბატონობს დაუღელი ცოტა ტონს მოერიდი აპერკოტს ვერ ამიგზალო მე ბოლს ავარტყავ ამ არასწორს. კეტავს კარებს არ მიკარებს ბარებს ვესური ვერ ამაკარებს ბულბულატორი ოთახში ვეღარ ვჩერდები მე სახლში გავყავ მას ბოლში მეორე მსოფლიო ომში ძაღლობის კონტროლში და არასამართლ ოლში გიგუშა პლანს გაქურავს და ღლეზე კიდია მისთვის ერთი გალოკა კანონზე დიდია და დამამად მოძრაობს ჩვენი ძმა ქუჩებში ვინმეზე მეტ ტყვის მიიღებს ტუჩებში და დიდას მოუთმავს ნებისმიერ სარალოდება სხვას თავის ძალით თავისით და შეაჩერებს ხაზს და პლაჩნობა ჯობია შენ შეხედო სხვას. ლუკი ჩა ყოველთვის მაღალ საფეხურზე დგას და მიდი ჩემო ძმაო ცოტა მოსვი გაგისწორდება თორე ლუკასგან შენ ჩამოგერთვება წოდება და მესამელი პროჭებივით კი არ უნდა მოქცევა რომ გეტყვიან შეუშვი და გონს მიეწოდება. 1 2 3 4 5 6 კროკი შიდი გიომისზე დავჭარ რომ ჩვენ ახარ დავჭირდით თვალები აბზრიალე და შენ გადავჟირდი გაუმართოს ჩვენებს შევეცი დანარჩენებს. ვაი ბიძია ჩვენ რა გაგვაჩერებს დედა მოგიტყნეს და აღარ უნდიხარ ქერებს. მიდი მიდი მიუბრუნდი მესამელ ყლებს მე ჩემი პრინციპებით ვატრაკებ და მღერი რაის 69 ბიჭო თუპაქი ბებერი ესენი იყვნენ შეყლეობითების მე ფენი ჯაზ კი რეპავს ჩვენებურს და მესამეში ვტენებურს გიოს ხელი უბედურს ჩვენ ისევ ავსებურს.